ჩემთვის 1000 ლიტრი საწვავი ნიშნავს იმას, რომ ნახევარი წელი არ გადმოვალ მანქანიდან. 1000 ლიტრი საწვავი ჩემთვის ნიშნავს უფრო მეტი ნაკვეთის დამუშავებას. ჩვენთვის 1000 ლიტრა ბენზინი ნიშნავს ბევრ მოგზაურობას. ჩავიდოდით ლონდონში, ვინახულებდით მეგობრებს და დავბრუნდებოდით თბილისში. ჩემთვის 1000 ლიტრის საწვავი ნიშნავს ყოველთვიურად გაზოგილ თანხას. 1000 ლიტრის საწვავი ჩემთვის არის ხანგრძლივი მოგზაურობა საქართველოში და არა მარტო საქართველოში. 1000 ლიტრა საწვავით ჩემ სახლთან ერთ ახალ ბენზინგასამართ სადგურს ავაშენებდი და ყოველ დღე ჩავასხავდი. 1000 ლიტრის საწვავი ჩემთვის ეს არის კიდევ ერთი წარმატებული სარბოლო სეზონი.